მოგესალმებით დილამ კიდევ შედევრ ერთხელ. ისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით ისევ პიკი საათია პირდაპირ ეთერში ისევ დაბრუნდით სტუმართან ერთად და კიდევ ერთი არაჩვეულებრივი ახალგაზრდა უნდა გაგაცნოთ რომელიც საოცრად წარმატებულია რომლის წარმატებებით ძალიან დიდ თამახზე რომ ჩამოვწეროთ ალბათ ეს გრაგნილი რომ იყო ისტორიული იმას დაემსგავსება და სწორედ ეს გრაგნილი შევეცდებით რომ აი ახლა პირდაპირ ეთერში უკვე გავახმოვანოთ და სწორედ ვისაუბროთ რაც თავარია სტუმართან ერთად ზურაბ კობახიძე უნდა წარმოგიდგინოთ ამერიკის შეერთებულ შტატებში მოღვაწე ძალიან წარმატებული ქართველი პიანისტი რომელიც საქართველოს ლოში ამჯერად გამოვიყენეთ ჩვენეს დრო ის დაპარიჟეთ პირდაპირ ეთერში და უცებ გავიცნობთ მას და თან შევეცდებით რომ ესე ცოცხალი შესრულებაც გამოვსტყუოთ იმედია გამოგვივა. ეს სიტყვა მოღვაწე ახსენეთ რამდენჯერმე ჩვენ არ მოგვიგონია რაც ინტერნეტში წავაწყდით ხშირად არის ნახსენები თქვენი სახელის გვერდით მოღვაწეობა და რაღაცა უკვე სერიოზული განაცხადი არის სავარაუდოდ თუმცა ჯერ კიდევ ბევრი გაქვთ წინ და მთავარი ალბათ ძალიან ბევრი. ზურა დილამშვიდობისა. ძალიან დიდი გზაც გავლელი ამასობაში. ზურა გამარჯობა დილამშვიდობისა დიდი მადლობა ჩვენი სტუმარირო ხომ დღეს. დიდი მადლობა ისათვის რომ ჩვენთან ხარ FM 102.4 ჩვენ სტუმრებს შევახსენებ ჩვენს სპინელებს შევახსენებ უბრალოდ რომ თუ სურვილი გაგიჩნდებათ საუბარში ჩართვისა შეგიძლიათ და მის მეტროს დაგვირეკოთ 240-91-92-240-92-92 ჩვენ ბევრი გახსენებია ჯულია ამდენჯერ ვახსენეთ და თან როგორ ამაყით გეგონება ჩვენ სწავლობდეთ ისე წარვადგენთ ხოლმე და საბედნიეროდ თქონია საშუალება რომ სწორედ ჯულიარდში ვინც სწავლობდნენ ქართველები დაგვებადეჟა პირდაპირ ეთერში გვესაუბრა და შესაბამისად ჯულიარდის სპეციფიკასაც კარგად ვიაზრებთ ისიც ვიცით რომ ძალიან რთული თემაა და იქ მოხვედრა მარტივი ნამდვილად არა მით უმეტეს გრანტით თუ გავითვალისწინებთ ამას იმიტომ რომ ძალიან ძვირად ღირებულია ეს ყველაფერი მოდი დავიწყოთ თქვენ შესახებ 10 წლედი დაამთავრეთ რამდენადაც ვიცით და 10 წლედიდან უკვე აღმოჩნდით ჯულიარდში როგორ მოხდა ეს ყველაფერი დიდი წარმატება 10 წლედი დაამთავრე როგორც ძალიან ბევრმა ქართულმა მუსიკოსმა ძალიან ბევრმა წარმატებულმა ქართულმა მუსიკოსმა და სახელებს აღარ ჩამოთვლი ყველა კარგად ვიცით დი და რა თქმა უნდა ძალიან დიდი ასე ვთქვა აი როგორ ვთქვა ტრამპლინი ან push ინგლისურად რო ვთქვა კარგი ესე ბიძგი დიახ მომცა ამ სკოლამ და ამ განათლებამ რადგან ძალიან მაღალი დონის განათლება რა თქმა უნდა და ჩვენ გვაქვს ეს ქართულის მუსიკაში განსაკუთრებით და უნდა გავფრთხილდეთ ჯულიარდის გადმოსახედიდანაც შეგიძლიათ იგივე კიდევ ერთხელ დადასტურების თქვათ რომ თამამად შემიძლია თქვა რომ რა თქმა უნდა 10 წლედი არის ძალიან მაღალ დონეზე და ასე უნდა გაგრძელდეს საოცრებად. რა ხდება ჯულიარდში მოგვიყევით იმიტომ რომ მე სურათებში რომ ხედავ და ვიდეოებში აი ოცნებაში რომ წარმოგიდგინე დაახლოებით ისიც სასწავლებელია. ბევრი რამ ხდება ძალიან ქაოსური სიტუაცია ძალიან ადვილად შეიძლება დაიბნენ პირველად რომ ჩახვედით გაიხსენე ემოცია რა ხდება პირველი ემოცია ნუ ორიენტაცია ვაიმე სადვარი იყო ეს ემოცია ვაიმე სადვარი კი ცოტა იყო ეგ მომენტი მაგრამ ნუ რაღაც ხრი მზად ვიყავი რადგან გზაგაი არის იქ მისვლამდე ძალიან დიდი მოსვენები ხო სწორია რა თქმა უნდა მოსვენები ძალიან ძალიან რთული ძალიან გრძელი გზა იყო ჯერ ჩანაწერების გაგზავნა ჯერ კონტაქტი აი მუსიკოსებთან იმ პროფესორებთან მისთანაც შემდეგ კიდე რა ურთიერთობა დაამყარო და ისწავლო ესე ზოგადად ასე ვთქვათ ქუჩიდან მოსული და ართულია. უნდა კონდეს კონტაქტები რა თქმა უნდა და უნდა გაიარო ეს ეტაპები პირველ გააგზავნო შენ ჩანაწერები სტუდიური შემდეგ ან დაკპასტიჟებენ ან არა მოსმენაზე და შემდეგ მოსმენა ეს ძალიან სტრესული ძალიან სტრესული სიტუაცია და ნუ ყველაფერმა კარგად ჩაიარა, მიიღეს, რა თქმა უნდა, ნუ მიიღე წერილი გრანტიც. ნუ არ ვიცი, ძალიან გახარებული ვიყავი, მაგრამ ნუ რაღაც ხრივი შრომა დაფასდა რა, რაც აქ მანამდე გავიარე. და რაც შეეხება ზოგადად ჯულიარდში ხა მისვლას და ეს გარემო და ეს ამდენი სახელები რო გაქვს თავში, რომ ეს ხალხი აქ სწავლობდა და აქ შეიძლება დაინახო აქ სადმე, ნუ რაღაც ხრივი არის ხა ეს სეცოლა სტიმულიც და თან ცოტა ისეთი პასუხისგებლობა რომელმაც შეიძლება შეგაშინოს ხო? მაგრამ ერთი ის უნდა აღნიშნო რომ ამერიკაში ასე ვთქვათ ახალ ანუ 4 წელი იქ სწავლობდი კოლეჯში სანამ ჯულიარდში გადავიდოდი და ნუ რაღაც ხრივ ამერიკულ განათლებას ზოგადად ამ გარემოს მიჩვეული ვიყავი ასე რომ რაღაც ხრივ მომეხმარა და ესეთი ძალიან შოკური არის ყო პირველი თვეები ჯულიარდში. გარდა ამისა, ძალიან ბევრ საქმიანობას ეწევით, ასე რომ ვთქვათ, ხო, მამის პარალელურად თქვენ ახერხებთ არპეჯიო მინდა ვახსენო, ხო, რომ ის მენეჯერის ბრძანდებით, რომელიც ალექსანდრე კორსანტი ამ დაარსა და მოკლედ ძალიან ბევრ კარგ საქმეს აკეთებს ეს და თქვენ ხართ სწორედ ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი მენეჯერი, ხო?
DFCS ფონდის საერთაშორისო ურთიერთობების მენეჯერი. Ну, მე მქონდა ურთიერთობა ძალიან ბევრ ცნობილ უცხოელ მუსიკოსებთან. დიახ. აა გამართა კონცერტი 30 მაისს ფილარმონიის დიდ დარბაზში, ეძღვნებოდა უსინათლო ადამიანებს. აა ეს არპეჯიოს მოწყობილი იყო ეს ხო? დიახ, არპეჯიოს ორგანიზებით ჩატარდა ეს კონცერტი, ჩამოვიდა ორი გრემის ფლობელი დაიანა შორი თავის ბენდთან ერთად. და ასე თქვა ეს საორგანიზაციო საკითხები, ყველაფერი კონტაქტი, ასე თქვა ყველაფერი, ну, ჩემზე იყო გადმოსული და ну, პრინციპში მე გავაკეთე ეს ყველაფერი და კონკრეტული სპეციფიური მიმართულება აქვს ფონდს, რომელიმე მიმართულება. ფონდის მიმართულება, ანუ იდეაში, ანუ შექმნის მიზანი იყო რომ დახმარებოდა უსინათლო ადამიანებს. ალექსანდრე კორსანტია ახსენეთ, მაგრამ ერთ-ერთი დამფუძნებელი არის თავარი თამაშალვაშვილი, უსინათლო ქართველი პიანისტი, ძალიან წარმატებული. თავისთავზია გამოცდილი თამარს ახლა სიტუაცია. აღნიშნე რომ ძალიან მაღალი დონის განათლებაა საქართველოში, მაგრამ უსინათლო ადამიანებს ასე ვთქვათ ეს პირობები არ ექმნებათ და არ არის არანაირი არც ბრაილის ნოტები რომ მოახერხონ რამენაირად მუსიკის შესწავლა და ასე შემდეგ. და ამ ზოგადად ამ იდეას ეფუძნება ფონდის შექმნა და ნუ რომ შეიქმნას ასე ვთქვათ საშუალება უსინათლო ადამიანებისთვის რომ მათ მიიღონ მუსიკალური განათლება, მაღალი დონის მუსიკალური განათლება. შოპენის ეწუდებს უკრაოდ? უკვე აღარ, მე უკრაოდი. რომ მოვისმინოთ? უკვე მოვისმინოთ, ასეთი სტუდია. რა პერიოდისაა ეს ჩანაწერები? ბატონო? რა პერიოდისაა ეს ჩანაწერები? არის თუ ორწდები 2013, 2012. ბაბა, ბარემ ჩაგიკითხებთ აქვე, უკვე აღარ ნიშნავს რომ ანუ ეს გასავლელი ეტაპი არის რაღაც ეტაპზე და მე უკვე აღარ არის საინტერესო თუ უკვე იმდონეზე აღარ არის საჭირო რომ დაუკრა და თუ ციგნივითა რომელიც წაკითხული უნდა კონდეს აუცილებლად. კი, აი სწორი ფორმულირება, ეს უნდა კონდეს ეს ეტაპი გავლილი. რა შეიძლება რთული აღარ არის, რა თქმა უნდა რთულია, მაგრამ ну ამ ეტაპის გავლის შემდეგ უკვე გადადიხარ რაღაც უფრო სხვა შემოქმედებით ეტაპზე, რომელიც ისეთ მუსიკასთან გიწევს ურთიერთობა, რომელიც უფრო ცოტა. თუმცა რა იყოს რაღაც ახალი საიუბილეო შოპენის წეთქვა თუ იძახ სიტყვაზე და მისი მუსიკა სრულდებოდეს და ფესტივალები იყოს და რაღაცა ცნობილი მუსიკოსები არ ითაკილებენ შოპენს ეწუდებს და კლასს. არა, როგორი კაცი ეს გავლილი ეტაპია, ეს აღაგებით არ შეიძლება რა. პირიქით, ანუ ვინ ზოგადად თუ ვინმე უკრავს ხოლმე ესე თამამად, ესეთი ძალიან ამბიციური განცხადება, რომ ძალიან რთულია, ძალიან რთული და საპასუხისგებლობა. მოუსმინოთ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ზურაბ კაბახიძე ჩვენი სტუმარი დღეს. შოპენის ეტიუდი შესრულდა FM 104.4-ზე. ჩანაწერი მოისმინეთ, შემსრულებელი გახლავთ ჩვენი სტუმარი ზურაბ კაბახიძე. ზურაბ კაბახიძე, რომელიც პიკი საათის სტუმარია FM 104.4-ზე და ჯულიარჩი სწავლა რამ ხელა დროს მოითხოვს, რამ ხელა ძალას, ენერგიას ნიჭს, ეს გასაგებია, მაგრამ კიდევ ერთი ახალი ამბავი გვაქვს ის, რომ ჯულიარდის პარალელურად ზურა აპირებს კიდევ სხვა პროფესიას დაეუფლოს, ხო? ამჯერად ეს არის კოლუმბიის უნივერსიტეტში. როგორ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის შეთავსება? კუცფერად რო გითხეთ, მეც არ ვიცი კარგად, ხა როგორ უნდა მოხდეს, რანაირად უნდა შეუთავსო. Ну, ერთი მინდა აღნიშნო, რომ თავიდან ასე ვთქვათ, ესეთი
რთული არ იქნება, რადგან საწყისია და ჯერ უნდა გავერკვე ზუსტად რანაირად ხდება ყველაფერი კოლუმბიაში. არ ამგონია იმდენი კლასები მქონდეს, რომ ძალიან დავიტვირთე და გამიჭირდეს პირველ ეტაპზე. მაგრამ ახსენეთ, რომ რაღაც სხვა პროფესიით შეიძლება დაეუფლო ჯულიართან ერთად, იძლევა ჯულიარდი. პროგრამა არის ერთ-ერთი, შეიძლება ასე ვთქვათ, გაძლევა. პროგრამა არ არის, ანუ ზოგადად ჯულიარდი როგორც სკოლა გაძლევს ამის საშუალებას, რომ კოლუმბიის უნივერსიტეტთან და ბერნარდთან აქვს ესეთი ურთიერთობა და შეიძლება ამ ავტომატურად რახან ჯულიარდში სწავლობ და რახან ჩაირიცხე. იმიტომ რომ კოლუმბიაში თვითონ ჩაირიცხვა ძალიან რთულია, ანუ ნებისმიერ სხვა ფაკულტეტზე ასევე. ასე რომ, ნუ კარგი დაფუძნება მათემატიკა მაგალითად. და რა პროფესიაა ეს? შეგიძლიათ. ნუ ფიქრობ RPG-ის კონტექსტში, ფიქრობ რომ მუსიკ ბიზნესი, მუსიკის ბიზნესი, მენეჯმენტი. ასე თქვა, ცოტა გავიღრმავო უნარები, რომ კარგი სხვა პროფესია. უცბად რა იცი ადამიანი და ხდება ცხოვრებაში ყველაფერი. მოგცენა პიანისტო აღარ მომ, ბატონო, ვიდე მათემატიკოსი გახდები, აგა დასავლი მექნება ეს. ეგრეადულად არ არის, მაგრამ უკავშირებ, ყველაფერს უკავშირებ. ნუ მოცეკვების შემთხვევაში ხშირად ასე ხდება ხოლმე, ფეხის ტრავმები აქვს ძირითადად და ამიტომ მეორე პროფესია ყველა ვარიანტში უნდა გქონდეს. თქვენ ღმერთმა დაგიფაროთ. მოდი, ცოცხალი შესრულება ხომ არ შევთავაზოთ ჩვენს მენეჯმენტს. ჩვენ გვაქვს ერთი მოგძალებული ინსტრუმენტი ფორტეპიანო აქვს, რომელსაც ვიყენებთ ხოლმე. ჯერ რა შეგვისრულებთ ის გვიყენებთ? რა შეგვისრულებთ? სკრიაბინის ეტიუდს, მაგრამ ეს არის ტიპიური ეტიუდი, ნელი, ძალიან ლამაზი, ოპუსი მეორე, ნომერი 1. ძალიან ლამაზი, შეიძლება გეცნოთ კიდეც მე. კი ბატონო. მოგისმენთ, ზურაბ კობახიძეს ჩვენი სტუმარი, FM 102.4-სა ჯერ დღეს პიკი საათის სტუმარია და მას უსმენთ ახლა უკვე ცოცხალი შესრულებით ჩვენ სტუდიაში. დიდი მადლობა ულამაზეს ნაწარმოები იყო ულამაზესად შესრულებული რა თავარია კიდევ ერთ შეკითხვას დაგისვამ ზურა თუ შეიძლება ცოტა სპეციფიკური ცოტა სპეციფიკური შეკითხვა არ გაგიღიმოთ ახლა მაგრამ მე მაინტერესებს ძირითადად ხა გიტარისტებმა იციან ხოლმე უფრო არა კლასიკურმა გიტარისტებმა რაღაცა ინსტრუმენტის შერჩევა ხდება ხოლმე მათი ცხოვრების თანამგზავრად ვიღაცა გიბსონ SG-ზე უკრავს და მეორენი ამბობენ რომ არა მაგას რა ხმა აქვს ლეს პოლი ჯობია ვიღაცა ფენდერის ტრფიალში და ასე შემდეგ პიანისტებში არის ეს მომენტი რომ ინსტრუმენტი
ინსტრუმენტის არჩევ, თქვენი საყვარელი ინსტრუმენტი არსებობს თუ არსებობს თქვა კარგი სუპერ ინსტრუმენტი, ძალიან ძვირიანი და ის ყველასთვის მისაღებია. თუ ვიღაც იტყვის რომ ეს კი არის სუპერ, მაგრამ ეს ჩემი არ არის და მე სხვაზე მინდა. სხვა ფირმისაზე თქვა. ძალიან კარგი კითხვაა. ხო? მე ან ჩვენ პიანისტები სხვა ინსტრუმენტალისტებთან შედარებით ისეთი უნიკალური შემთხვევა ვართ, იმიტომ რომ ჩვენი ინსტრუმენტი არ გვაქვს, ანუ სადაც მიდიხარ, ანუ გიწევს რაც ხდება, იმას უნდა დაუკრა. და ეს უნარი ზოგადად რომ მიეჩვიო სხვა ინსტრუმენტს, ძალიან განვითარებული გვაქვს და ამათან ხვდება ალბათ ყველა პიანისტი. ნუ რაც შეეხება საყვარელ ინსტრუმენტს, რა თქმა უნდა, ნუ მე პირადად მაქვს და მქონია ხე ცხოვრების ძალიან ბევრი ინსტრუმენტზე დამიკრავს. და არ ვიცი, ალბათ ფაციოლი ძალიან ძალიან მაგარი. რატო, როგორი არის რითია განსხვავებული? რითია განსხვავებული, ალბათ გერა არის ძალიან ისეთი. აი დიდი სხვაობაა ეს საშუალო ინსტრუმენტის მერე რომ უცბად გადაჭდე და მიიჭო. ძალიან, აი შეხედვისთანავე ვაიმე ეს რა არის, ეს უცხო რაღაცა მიალდა მიყური აქამდე თურმე, ესეთი რაღაც შეგრძნება ქონია. ძალიან დიდი სხვაობაა, პირველ რიგში არის უბრალოდ სიამოვნება ხანდახან, ანუ რომ მიდიხარ ინსტრუმენტთან, კარგი ინსტრუმენტი, როცა უფრო ძალიან სასიამოვნოა. არ ვიცი, ხა ცუდი შედარება არ მინდა გავაკეთო, ნუ აი როგორ გითხრათ, აი ადამიანთან ურთიერთობასავით, ანუ აი სასიამოვნო ადამიანთან ურთიერთობას. პოზიტიური განწყობა. პოზიტიური და ნუ უფრო ძალიან კარგია, ძალიან სასი შეხება. კერა მე დაწუნებული აი ასეთი იყო ზუსტად აი ჩვენი ინსტრუმენტი თავისი გაგები არ დაწვინი პირიქით ეს ჩვენ სტუდიაში რო ვარდე FM-ას რო სადაოთხზე რო იმით უა ასეთი თორე სხვა არაფერი მაგრამ ისეთ ადამიანებს დაუკრავთ ამ ინსტრუმენტზე რომ მინდა გითხრა რომ საკმაოდ ისტორიული ხო მაგრამ ასეთ ადამიანებთან დაკავშირებით გაგვახსენდა რთული ხასიათის ინსტრუმენტია მაგრამ ბევრი რთული ცხოვრება აქვს ნანახი ეთქო ადვილი საურთიერთობა არ არის ინსტრუმენტი ხასიათით თავის ხასიათია ეს რაც შეხება და ისე ვიზუალითაც გამოირჩევა ხოლმე, იმიტომ რომ მე მახსოვს კონსერვატორიაში რომ მქონდა ხოლმე გამოცდები, როდესაც აი 7 წლებში სწავლობდი, რაღაცნაირად სხვანაირი რბილი იყო ხოლმე კლავიშები და სხვანაირად უკრავდი, გეკრევინებოდა. კი, თავისით უკრავს, ხანდახან თავისით უკრავს, ბევრ ამის თავისით აკეთებს. რანა მახსენდა იმდენ ადამიანს და ისე ცნობილებს დაუკრია თუ ჩვენს ინსტრუმენტზე და ამასთან დაკავშირებით გაგვახსენდა. ჩვენ კი ვთქვათ დავწერთ პროექტს, რაღაცა ფორმას მივიცემთ, მაგრამ თქვენ უშუალო კონტაქტში ხართ უფრო და იქნება დაგვეხმაროთ რომ რაღაც ერთი დიდი კონცერტი მოვაწყოთ ქართველი ჯულიარდელების მეთქე ესეთი პროექტი მოდი. რატომაც არა? ჩვენი ეთერი გამოვიყენოთ და ესე მოვაწყოთ პირდაპირ ეთერში. საქართველოსდან ჯულიარდში წარგზავნილები ვინ გასახელებს დაფაზე ასე ფორმით შეგვიძლია ერთი დიდი შეხვედრა სამომავლოდ. ძველი კარგად იცავს მგონი. კი, ნამდვილად. ზურამ შეიძლება ესეც ცოტა ესეთი კითხვა იყოს, მაგრამ მაინც მაინტერესებს. რისი შესრულება გიყვარს მაინც ყველაზე მეტად? აი რა არის უფრო თქვენთან ახლოს, გულთან, სულთან, დითებთან? საყვარელი კომპოზიტორი თქვა თან ვისი შესრულება ქსიამონებს შეიძლება აფასებდე იყოს კომპოზიცია საოცარი ურთულესი მაგრამ ხვდებოდე რომ არ არის ეს შენი არ გინდა ამის და თქვა ხშირი კითხვა ძალიან ხშირად მეკითხებიან ყველა მუსიკოს ალბათ თავისთავად მე ესეთი უცნაური ესე თქვა გამოცდილება მაქვს ამ კითხვასთან ყოველთვის ვამბობ რომ მიყვარს ბახი ყველაზე მეტად ასე თქვა სიამონოს მისი მოსმენა ხა გაგიმხელთ რაღაც ასე ვთქვათ უცნაურ რამეს კლასიკური მუსიკოსების რომ ძალიან ბევრი კლასიკური მუსიკოსი არ უსმენს კლასიკურ მუსიკას ხშირა ძალიან ბევრი უსმენს ზოგადად პოპ მუსიკას და როკს და ასე შემდეგ ჯაზს არ უსმენს უსმენ მაგრამ დიდი რაოდენობით ნუ პოპს და როკს ხანდახან ასე ვთქვათ გააჩინა სიტუაციას მაგრამ რა შეიძლება კლასიკური მუსიკის მოსმენას თუ უსმენ ძირითადად ბახს და აქედან გამომდინარეც შემიძლია ვთქვა რომ ბახია არის ალბათ ჩემი საყვარელი მუსიკოსი და კომპოზიტორი მუსიკოსი ადამიანი ძალიან ბევრი რამ ვისწავლე ჯულიარდში ბახის შესახებ მის მუსიკის შესახებ ძალიან საოცარი რაღაცები ვიცით მასზე და ძალიან საინტერესო ეს თალკე თემა. მაგრამ უცნაური რაცი ყველაზე მეტად. ბახის, ბახის შესახებ. ისეთი თქვა შეიძლება ჩვენ არ ვიცოდეთ. რა დამამახსოვრდა. ყველაზე უცნაური ალბათ ის იყო, რომ მუსიკას წერდა, ასე ვთქვათ, როგორც საქმე წარმოიდგინეთ, ყოველდღე მიდიხარ 9 საათზე სამსახურში. ყოველდღე 9 საათზე უნდა დაწერო მუსიკა, არ აქვს შეიძლება შეთაგონებული ხარ თუ არა. მუზა, ვის ინტერესებს მუზა? ეს იყო მისი, ასე ვთქვათ, არა მარტო მნიშვნელოვანი თვისება, ძალიან ბევრ ამას ამბობ ზოგადად
მუსიკის შექმნაზე და ეს ბახი არ არის ანუ ასე ვთქვათ მარტო ამ საქმეში ანუ ყველა დიდი კომპოზიტორი ასე მუშაობთ ანუ შთაგონებას ვერ დაელოდებს პროფესიონალი დაწერა წამოვიდა და ჯერ მარტო რამდენი მუსიკა აქვს ბახს დაწერილი უბრალოდ და რო გადახედავ მის ანუ ცხოვრების გრაფიკს რა რასაკეთებდა დღის განმავლობაში იმდენად ცოტა დრო ქონდა მუსიკისაც უბრალოდ საოცრება რანაირად აკეთებდა და ესე ასე ვთქვათ მუსიკის ძიებაში რომ აი იცი რა გამოცადო ეს კარგი ეს კარგად ხერს ეს დავწერო ან შთაგონება შთაგონებული ხარ ანუ ამას ვერ დაეღრდნობოდა ხოლო წერდა მუსიკას 9-დან 10-მდე და ყოველ კვირას უნდა დაეწერა კანტატა მაგალითად უნდა შესრულებულიყო წირვაზე ყოველ კვირას თვითონ კანტატა პროფესიონალიზმის ერთ-ერთი ფორმა მე ვკითხავთ ეს ყველაფერი შენი ძალიან საინტერესო რამ არის რომ იცოდე როგორც მუსიკოსმა რომ ანუ გაითვალისწინა რომ იცი შეიძლება ყველაფერი ისე არ ხდება როგორც გარედან ჩანს რომ ძალიან ბევრი ადამიანს გონია რომ მუსიკოსი ხარ და ანუ მუსიკას ქმნი ასე ვთქვათ ეს ჩიტებს გაიგებ და ჟამხელა ქონია პერიოდი როცა ინსტრუმენტს არ მეკარები ხარ თქო არაფერი არ გაქვს არც სამეცარი ნუ აქვს არც კონცერტი გაქვს უახლოეს აი ერთი კვირა 10 დღე სრული თავისუფლება შეგიძლია რა დაისვენო მეგობრებში რაც გინდა ის გააკეთოს მიცემ თავისუფლებას რომ 10 დღე არ მიეკარო ინსტრუმენტს მიცემ უფლებას თუ არა თუ ლიკით რამდენად გამოიწვევს ეს ცუჩელი ნუ ესეთი სტერიოტიპი არსებობს რომ ნუ რამდენ დღესაც აცდენ მერე ანუ ძალიან გიჭირს იმის დაბრუნება. არ დავეთანხმები ამას. მქონია პერიოდები, როცა უბრალოდ ფიზიკურად არ შემეცლო, ინსტრუმენტი არ იყო, მოგზაურობდი, საშინს ვიოლინო არ არის, რომ თანატარო ასე და გიტარა. მქონია სიტუაცია და მინდა თქვა, რომ ნუ რა თქმა უნდა, ხა რაღაც ხრივ უკან წევს, მაგრამ ეს არ არის კატასტროფული, არაფერი განსაკუთრებული რომ ის ინერვიულო და კიდევ მინდა დავამატო ის რომ რაღაც მხრივ შეიძლება მოგეხმაროს კიდეც. იმიტომ რომ დიახ, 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 იმიტომ რომ აი ყოფილი შემთხვევა 10 დღე, 2 კვირა უბრალოდ ან ინსტრუმენტი არც მინახავს და რო უბრუნდები, ძალიან ბევრი ამას ხანაერად ხედავს, ხანაერად გესმის და ნუ ამ კონტექსტში ალბათ შეიძლება კარგიც იყოს. არ არის რა ახალი შეგრძნება. არ არის კარგი, რომ სულ აი ყოველთვის გამოიკეთო და უკრა მხოლოდ. ანუ მუსიკოსი, კარგი მუსიკოსი, კარგი არტისტი მხოლოდ ესე მეცადინეობით ვერ მიახცევს ვერაფერს. ნუ ჩემი ძლია თქვა, ჩემი გამოცდილებით, ასე რომ კი ბატონო, დასასრულისკენ დაგვრჩა სულ რამდენიმე წუთი ჩვენ და ვთხოვოთ ავტოგრაფი ზურას. აუცილებლად ვთხოვოთ, ან მე მგონი მოულოდნელად უნდა ვთხოვოთ ავტოგრაფი ხო ცხელის მოცერა არ იქნება, რადიო არის და ხმოვანი ავტოგრაფი იქნება. თქვენი ერთი ფრაზა პიკისაც ამჯერად ეს იქნება, აი თქვა წერანში ასრულეთ, ცოცხალი შესრულება იყო, ყველაფერი დიდი მადლობა ამისათვის, მაგრამ ეს უკვე სახელობითი ავტოგრაფია ხოლმე, მას ჩვენ ვინახავთ წლების განმავლობაში ხო 35 წელს გადაცემა ვარ, თქო მართლა არ ხომოთ. პიკისათი არის 35 წელს უკვე. აწერეთ ეფე მასურსადაოთ. აი თქვენი ეს პატარა ავტოგრაფი დარჩება მომავალში, როდესაც აქ ერთი მიზანი გვაქვს ჩვენ ბევრი კი არაფერი, მარტივი კონცეფცია, როდესაც ძალიან ძალიან ცნობილი გახდებით, მე ვყიდი თამაში. ძირად გავყიდეთ. აუცილებლად გავყიდეთ. ერთი გეუბნებით. სახელობითია გადაცემის იქნება ზუსტად და ასე რომ ერთი გეუბნები არ ზაგიმალავ. რამდენიმე წამი გაქვს მოსამზადებლად. საზოგადოებრივი რადიოს შემეცნებით გასართობი გადაცემა. FM 102.4. პროგრამა პიკის საათი. ზურა კობახიძის ავტოგრაფი პიკისაც გისპეთ? სიტყვი ერად გირჩევნიათ თუ ინსტრუმენტიდან გამომდინარე როგორც ხარ? სიტყვი ერად ვიტყვი ალბათ პიკისაათი ძალიან მაგრები ხარ და ლამაზები. დიდი მადლობა. მადლობთ სასწორად ზურა კობახიძის განაი ავტოგრაფი. ამოჯერით შევინახეთ არქივში. აუცილებლად ოქროს პონჩი გავისვრით აუცილებლად. წარმოდგენებს გისურვებთ. ძალიან ბევრია იქნება თქვენს ცხოვრებაში წინ ძალიან ბევრი ფერადი, წუთები, მუსიკალური ლამაზი, ბევრი მსმენელი. რა მსმენელი თავარი ალბათ ამ მსმენელს როგორც ესმის შენი იმის მოლოდინში არის მე შენგან რომ მე როცა ველოდები ზურა კობახიძის კონცერტი როდის იქნება თქვა უახლოს თვეებში ხო არის ეს უკვე ნიშნავს იმას რომ შენ ყავს შენი ერთგული მსმენელი რომელიც წლებით რომ გავიდეს ერთხელ მაინც თუ გავუჩნდა მსმენელი შეგრძნება იმისა რომ მან დაუცადოს შენი სახელის გაგონება სად შეიძლება მოგისმინოს ეს არის უდიდესი მიღწევა მე მგონი არ ვიცი ეს არის მთავარი იმის მთელი ცხოვრება დაუცდის მე მთელი ცხოვრება შეწლები გავიდეს და მე როცა ყური მოყვეს და უი ზურა კობახიძე მე რომ მახსოვდა და გამოიქცეს კონცერტზე მოგისმინოს და მაინც კარგია წარმატება საზღვარგარეთ მაგრამ მაინც ისურვებდი რომ საქართველოსი განაგრძოთ შემდეგ ამ ჯულიარდელებმა მოღვაწეობა მოგვაწევ თუ შეიძლება რომ ყველაფერი ანუ უკავშირდება საქართველოს რა თქმა უნდა ჩემთვის და ასე რომ
არ დავიკარგებით იმედია აუცილებლად ამერიკაში. ძალიან კარგი. დიდი მადლობა ზურაბ კობახიძეს მასპინძლობდით პირდაპირ ეთერში და მასთან ერთად უნდა დავასრულოთ ხვევანდელი ეთერი.